უკვე მეორე კვირაა დაბა ლაითურის მოსახლეობა საპროტესტო აქციებს მართავს. Ყველა ვიყოთ ყურადღებიანად. ყველა ვიყოთ ერთმეორის გვერდით. დღეს დანაკლებია ხალხი. დღეს მოიკლო ხალხმა. ეს ნამდვილად ჩვენ მიღწევებზე იმოქმედებს. ამიტომ დავდგეთ ერთად. კი მართალია. ხელისუფლება მე ვაბრალებ, რომ მე თქვენ თურმე გათხვიეთ. მე მაგის ყველაფრით დამადასტურებელი საბუთი მაქვს. გამაჩნია. რა პასუხს გვაძლევს ხელისუფლება და ხელისუფლება? როდესაც სკამებზე დაჯდნენ, დაავიწყდათ ეს ყველაფერი. გეგე, ეს ყველაფერი დაავიწყდა და ჩვენი ადგილობრივი ხელისუფლება რო არ ჩართული ყო მიწების ამბავში, შეიძლება ჩვენ ახლა მიწები მიღებული თქონოდა. ძველ პრობლემებს ახალი მოთხოვნა დაემატა. მოსახლეობა დაბა ლაითურში თბილისიდან ფინანსური პოლიციის შესვლას ითხოვს. არის კიდევ უპირველესად ხოლმისა, რომ ვითხოვთ საფინანსო პოლიციას თბილისიდან, აი ზემოდან ვითხოვთ საფინანსო პოლიციას, შემოგრძანდეს თავად და თავად გაეცნონ ამ ყველა პრობლემებს. ეს თუ არ მოხდება, მე მგონი არაფერი არ გეშველება. თავად უნდა გამოიძიონ და თავად უნდა გააკეთონ, თუ რა ხდება ამ ხელისუფლებაში და რა ხდება 2000 წლიდან 2012 წლამდე რა ხდებოდა, რა ხდება. საფინანსო პოლიცია თუ არ შემოვიდა, მე მგონი ამას არაფერი არ ეშველება და ხალხი უფრო გაღიზიანდება და უფრო დიდ აქციებზე წავა. აქციას, როგორც წინა კვირას, დღესაც შეუერთდა უფლებადამცველი თამაზ ბაკურიძე. ჩემს მიერ ორგანიზებული აქცია არ არის მიმართული რომელიმე პიროვნების წინააღმდეგ, არ არის მიმართული მითუმეტეს ხელისუფლების წინააღმდეგ და არ არის მიმართული ქვეყნის და ჩვენი ხალხის ინტერესების წინააღმდე. ჩვენი აქცია არის მიმართული სოციალური სამართლიანობის აღდგენის და სოციალური პრობლემების მოგვარებისკენ. არამც და არამც არავის საწინააღმდეგო. ეხლა მე გუშინ გვიან საღამოს დამირეკეს და მითხრეს, რომ თამაზ ბაგურიძე ლაითურში ხალხს ბუნდავს. და ყველაფერი კარგად მიდის, ხალხთან დიალოგი შეიძლება, მაგრამ ესე იგი ბოლო მომენტში სიტუაცია არია ბაგურიძის ჩამოსვლა. შეთანხმება იყო მიღწეული. ეს დაბირეკეს თბილისიდან. ესე იგი ხედავთ ხალხო, არასწორი ინფორმაცია მიდის. მე ჩამოვედი აქ და მეკითხარით გამოდით მეთქინ? ვენ არ გამომიგზავნ მე თქვენი წარმომადგენლები, რომ ყურადღებას არ გვაქცევენო და ჩამომბრძანდითო, იყო თუ ასე არ? ასევე გუშინაც, სხვათა შორის, აი იქ იმოდენა ხალხი, რომ ბათუმის ქუჩებში გამოვიდა, მე გავაფრთხილე ხელისუფლება, რომ მე რო გამოვსულიღა, მე რო აბუტვა მინდოდეს, ძალიან მარტივ რაღაცას გავაკეთებ. არ ჩავალ ლაითურში, არავალ ხულოში, არ შუახევში, არ სხვაგან, გავავალ უბრალოდ ტელევიზიით და ვიტყვი: ხალხო, ჩემო ძმებო და მეგობრებო, ვით ხართ დაჩაგრული? ვით იმთვით სამართლიანობის აღდგენისთვის? ვისთვისაც ძვირფასია ღირსება და უფლება? ერთ დღეს, აი ამ ადამ დღეს გამოდით ამ ადამ ადგილას. აი ვი გააჩერებს მაშინ იმ ხალხს და იმ ტალღას? ამიტომ მე აბუტვა ნამდვილად არ მინდა. აი გუშინ, როდესაც აი ამოდენა ხალხი მთავრობის სახლს მიადგა, არავინ არ გამოვიდა გარეთ. შემდეგ მოდის ხალხი და მეუბნება: რა გვინდა კაცო, ამას ველოდეთ, კარი ჩამოვიღეთ და შევიდეთო, ჩვენი მოყვალილია ესენიო. ძალიან დიდი ძალა დამჭირდა, რომ ეს არ მომხდარიყო გუშინ. მოვიდა ერთმა და მითხრა: ბატონო თამას, ჩვენ ხმამაღლა ვიტყვით, რომ აღარ აქციის დროს გაირკვა, რომ მიწების დაკანონებასთან დაკავშირებით მოლაპარაკებებს ხელისუფლება კვალ აწარმოებს. რომელსაც აღშეძენი აბრია 2012-ში ამბობენ გადაფორმებული ეს მიწები, მასთან ჩვენ ვიყავით შეხვედრაზე, წამოვიდა იმ პირობაზე, რომ მიწებს სხვას არ მიცემს, ხალხს დაუთმობს ისევ და მიცემს, მაგრამ ფასი ქონდა რაღაც 51-11. ეს ხელშეკრულება კი იყო, მაგრამ ხალხმა ეს არ მიიღო, არ დათანხმდა ფასი, იმიტომ მაღალი ფასი იყო და ითხოვს 51-11. რაც შეეხება მოლაპარაკებებს მიდის. სახელმწიფოს მუშაობს, ჩვენს მუშაობს, ჰქონდა შეხვედრება კომიტეტთან, კლასებთან, გეოპლანის გენერალურ დირექტორთან და მე მგონი ახლო ხანში გადაწყვეტა ეს ყველაფერი. ძალიან მოკლევადებში და ძალიან მოკლევად თითქმის ჩათვალოთ, რომ შესაძლებელია რა ხვალდან კიდე დავიწყოთ ამ თემაზე და უკვე დასრულდეს ამ თვის ბოლოში. და შეიძლება ცალკე.